მოგესალმებით კიდევ ერთხელ დღის კოდი პირდაპირ ეთერშია. ჩვენ საუბრობთ ისტორიაზე და ჩვენი ფინალური ბლოკის სტუმარი გახლავთ ბატონი პაატა ქურდაძე, მწერალი, დოკუმენტალისტი, ესეისტი, გადაცემა დოსიეს ავტორი და წამყვანი. დიდი მადლობა ბატონო პაატა, რომ ყოველთვის ჩვენს გვერდით ხართ და გვიხარია, რომ ნებისმიერ თემაზე თქვენთან ძალიან საინტერესოა საუბარი. ჩვენ ახლა წინა სტუმართან ისტორიკოსი გახლავთ, ჩვენი წინა სტუმარი და ბოდიშ შეხთი ანა აბაკელიას მინდა მადლობა გადაუხადო ძალიან საინტერესო სიუჟეტისთვის. დიდი მადლობა ანას. ჩვენ საუბრობდით რასაკვირველია ისტორიაზე და ესეთი კითხვა დაუსვით პირველი, ვინ ქმნის ისტორიას და საერთოდ რა ქმნის ისტორიას თქვენი აზრით? Ძალიან ისეთი კითხვა. მე ჯერ დავამბნევი, რომ მე ისტორიკოსი არ ვარ, მე ვარ ისტორიის მომხმარებელი, ასე ვთქვათ. ანუ ადამიანი, ვისაც შეუძლია ისტორიიდან რაღაც მომენტები აიღოს და იმაზე თუ გაქვს ამის უნარი და საშუალება, იფიქრო, მე სულ ცოტათი მაინტერესებს რაღაცები და ხანდახან ვიქეკები ხოლმე. პრინციპში ანუ თქვენ ცქმნით ისტორიას შესაბამისად. ისტორიას ყოველი ჩვენთაგან იქმნის, უბრალოდ ზოგი დიდ ისტორიას ქმნის, ზოგი პატარას და ქრება, მაგრამ ჩვენ ადამიანის არსებობა ის ადამიანი ქმნის ისტორიას, იმიტომ რომ ადამიანი თუ არ არის, ეს იგივეა, რაც ნუ ხელოვნება ადამიანისთვის იქმნება, ხო? თუ ვიღაცამის არ აღიქვა, ანუ ეს მილიონი თეორია, ეს ღმერთს თავის დასტურად სჭირდებოდა. მაგრამ ასევე სწორედ ამ ადამიანებშიც ხდება შემდეგ ორ ბანაკად დაყოფა, მინიმუმ ორ ბანაკად დაყოფა, როდესაც შემქმნელი ისტორიისა თუ მთხრობელი თუ დამკვეთი შესთავაზებს მის მსმენელს და აუდიტორიას ამა თუ იმ ისტორიას, როგორ მიიღებს ის პირველ რიგში, არის თუ არა ის მზად ამ კონკრეტული ლექციის მიღება და შემდგომ რამდენიმე წელიწადში შეიძლება სრულად ამოტრიალდეს ეს ფაქტები, ეს ისტორია და იყოს აბსოლუტურად ახლებური. მაგრამ არც ჩემთვის, ახლა მე რამდენადაც, რა თქმა უნდა, არ ვარ ისტორიული ისტორიკოსი, არანაირი პროფესიული შეხება არ მქონია ისტორიასთან. მე ნუ მაინც ჩემთვის ორი ტიპის ისტორია არსებობს. ერთი ეს დოკუმენტალიზირებული, რომელიც იმდენად დადასტურებულია, რომ ვერ გაექცევი, მაგალითად მეორე მსოფლიო ომის დაწყების დღე ზუსტად ვიცით და ნუ ეს დამთავრების დღესთან ცოტა ის არის გამათებია ხოლმე, ხო? როცა ეს გაივლი რა, რაღაცა თარიღები დადასტურებული, დოკუმენტალურად დადასტურებული ფაქტებით. და ნუ მეორე ის, რაზედაც თქვენ წინა სტუმარი საუბრობდა ძალიან საინტერესოდ, ინტერპრეტაციები, ისტორიული ინტერპრეტაციები. ეს ინტერპრეტაციებისთვის მე არ მგონია, რომ ამისთვის აუცილებლად საჭირო იყო, რომ ისტორიკოსი იყო, ამის შეიძლება უბრალოდ ფილოსოფიური განზოგადება გააკეთო ნებისმიერი ისტორიული მოვლენის, ძველი იქნება ახალი თუ საშუალო, ძალიან ბევრი განსაკუთრებით ჩვენი დროის, ჩვენი საუკუნის გასული ახალი ფილოსოფოსების დიდი ნაწილი თავიანთ ტექსტებში ძალიან ხშირად სწორედ ისტორიულ ფაქტებს ეყრდნობიან ხოლმე რაღაც პატარა ეპიზოდს რაღაცა დიდი მოვლენიდან, რომელიც შეიძლება არც არავინ არ იცოდეს. აი ფუკოს აქვს მაგალითად, უყვართ ხოლმე ამ მისი ხსენება ხშირად ქართულ ინტელექტუალებს, უცებ რაღაც ისეთ ისტორიას რაღაცა დასტურად ილუსტრაციისთვის მოყავს ყოველთვის. მეტი არ ვიცი, ხა ჩვენთან საქართველოში მე ვიტყოდი, რომ რამდენადაც ჩვენ ალბათ უფრო ეს ჩვენი მხარე გვაინტერესებს, მე მაკლია ძალიან ისტორია, საქართველოს ისტორია. თქვენს საუბრობდით რაღაც უახლესი ისტორია, უახლეს კი არა, აი კარგად დაწერილი მე-19 საუკუნის ისტორიაც. ჩვენთან უფრო ინტერპრეტაციების ისტორიაა, ვიდრე აი ესეთი ხშირად ქართველ ისტორიკოსების ნაწილს. მე მგონი თანამედროვე ისტორიკოსები აქედან გამოვიდნენ, უკვე თუ გამოსვლის პროცესში არიან, მე ესეთი შთაბეჭდილება მაქვს. ხშირად ავიწყდებათ, რომ ისტორიასა და პატრიოტიზმსა და მეცნიერებას შორის მაინც და მაინც განსხვავებას ვერ ხედავენ და ხანდახან მეჩვენება, რომ ზედმეტად ინტერპრეტირებულია. ისედაც ზოგადად მაინც და მაინც ჩვენ სამოქალაქო ისტორია მე მგონია, რომ გვაკლია, იმიტომ რომ ერთ პერიოდს ძალიან მაინტერესებდა ეს. რამდენიმე წლის წინ იყო ესეთი იდეა, ერთადერთხელ ჩემი შეხება ეს კულტურის სამინისტროს და ბატონ გურამოდიშარეს და გსურდა, რომ გაგვეკეთებინა წიგნი ეს პოპულარული ენით ქართული ისტორიას, უფრო ლიტერატურული, ვიდრე მეცნიერული ფრანგულად. საფრანგეთში მომენტში სულ იქ ვიყავი
და ძალიან გამიჭერდა ლიტერატურა მე-19 საუკუნის პოვნა გამიჭერდა და ნუ ძველი საქმე არა თუ რთულია გამიჭერდა ძალიან აი უცხოეთში როცა ხარ იქ საერთოდ ძალიან რთულია ქართული ნუ ინგლისურ ენოვანი თუ ხარ კი არის რამდენიმე მაგრამ ნუ სპეციფიურია რა ძალიან აი ისო ჩვენ ვცდილობდით რომ დავუშვათ ის რასაც იგივე აკეთებენ იგივე ფრანკოფონები ანგლოფონები გერმანისტები რომ თავიანთი ისტორიის კულტურის პოპულარიზაციას ეწევიან თარგმნიან უცხო ენებზე მე მომეჩვენა რომ აი ესეთ პოპულარულ ენაზე დაწერილი ესეთი რაოდენობით და კარგად დაწერილ თან ესეთი რომ საყოყმანო არ იყოს და რომ მართლა ვიცოდეთ რომ ეს მართლა ესეა მაინც და მაინც ბევრი არაფერი არ არის ნუ ეს ისეთ ცნობილი ფაქტია რომ საქართველოს ისტორია მაინც მეფეების ისტორია მონარქების ვიდრე და ის მეფეებიც აბსოლუტურად პედესტალზე არიან დასმულები და გაღმერთებულები. წერან ფუკორო ვახსენე, როცა ფუკოს მაგალითებად მოყოს, ვიღაცა უბრალო მოქალაქე ან რაღაც 1000 პროფესიის ადამიანი შეიძლება მოიყვანოს. ჩვენთან აი სამოქალაქო ისტორია მაინც და მაინც კარგად არ ვიცი, ძეგლებიც კი არ გვაქვს შემორჩენილი. მე მაგალითად ძალიან ვაპროტესტებდი, როდესაც ესეც ისტორიის ნაწილია, ხო? ესეც კი არა არქიტექტურაა, ყველაზე ესეთ ვიზუალური ილუსტრაცია ისტორიის, ხო? ეს რაღაც სტილია თითქოს და მე რჩევაში გადასული განსაკუთრებით საბჭოთა კავშირის პერიოდში ეს იყო აბსოლუტურად რაღაცა კონკრეტულ ჩარჩოებში მოქცეული კონკრეტული ფერით და ხასიათით ნასწავლი თუნდაც მუსიკის ისტორიის გაკვეთილები როდესაც გვიტარდებოდა საქართველოში ხშირად და ბოლო პერიოდში უკვე ჩნდება ახალი ფაქტები და ისწავლება მაქსიმალურად ობიექტურად ამა თუ იმ კომპოზიტორის ბიოგრაფია მაგრამ მე მახსოვს პირველად როდესაც გავიგე იოჰან ბასენის ბახის არსებების შესახებ თუ მოცარტის შესახებ ისინი მეგონენ რომ იყვნენ რაღაცა წმინდანები რომლებსაც არანაირი ნაკლი არ ქონდათ და მათ დაწერეს ესა თუ ის ნაწარმოებები ყავდათ მეუღლე რამდენიმე შვილი და ისინი იყვნენ აბსოლუტურად უშეცდომო პიროვნებები და პირველად როდესაც აღმოაჩინეთ თუნდაც მათი წერილები მათ შესახებ ბარის ან რესტორნის მფლობელის მიერ ჩანაწერები და მართლაც ნამდვილი ჩანაწერები თავიანთივე ღირებიდან თუნდაც როგორც ჩუმანის ღირებიდან მან ხვდები უკვე რომ აბსოლუტურად ამოტრიალებული და აბსოლუტურად შელამაზებული და ეს ძალიან ცუდია ალბათ მშრალიც არის და არაფრის მომცემი ფაქტებით ნებისმიერ ადამიანზე შეგიძლია ეს ისტორია შეთხზა არა აქვს მნიშვნელობა მან დაწერა თუ არა 9 სიმფონია და რატომ ხდება ეს ასე ანუ რა რა მიზნით იყო ეს მხოლოდ ხალხის მართვის არ მართვის არ მგონია ხა ეს შეთქმულების თეორია იყოს რომ ეს რაღაცა ხალხი მართობდა ამიტომ აიდეალიზირებთ რაღაც ამას უამრავი მიზეზები აქვს ამაზე ლაპარაკი ძალიან ძალიან შორს აგვიყვანს მაგრამ მე მაინც მგონია რომ არასწორი მიდგომა იცით ჩვენ ვერ ვისწავლეთ სიმართლის თვალებში ჩახედვა სწორედ ამის ბრალია რომ ჩვენ არათუ ეს ძველი ისტორია უახლესი ისიც კი არ ვიცით. ვერ ვისწავლეთ თუ არ ვისწავლეთ? არ ვისწავლეთ, არ გვინდა. იმიტომ რომ ყოველთვის გვეშინია ვერიდებით მაგალითად საქართველოში ცხოვრების ერთ-ერთი ყველაზე ესეთი თავისებურება რა არის დიდი ხნის განშორების მერე მომეწია აქ დაბრუნება, რომ ანგარიშს უწევ ისეთ რაღაცებს და ისეთ ვიღაცებს, რომელს ვერც კი წარმომედგინა, რომ ამას შეიძლება ანგარიში გაუწია. სულ ყველაფერს ანგარიშს უწევ. აქ შენ ვერ დაწე, რა რაღაცას რო გინდა, რომ მაგალითად ისტორია ხო არ არის, რომ მაინც ადამიანს ვიღაცამ აი საბჭოთა კავშირზე საუბრობდეთ თქვენ, ხო? მე აბსოლუტურად საბჭოთა ნახევარი ცხოვრება საბჭოთა კავშირში მაქვს გატარებული და მე არ მჭირდება მაინც ადამიან ჩემ ცხოვრებაზე ვიღაცამ აღმიწეროს თავისი ინტერპრეტაციით როგორ ქვეყანა იყო საბჭოთა კავშირი და მე როგორი ტიპი ვიყავი იმ საბჭოთა კავშირში იმიტომ რომ ანტონი ნარტოსი არ იყოს ეს ისეთი ფრაზაზე პირად მახ ხშირად ვიმეორებ უბრალოდ მე ვარ მოწმე მე ვარ ერთადერთი მოწმე საკუთარი თავის მე თვითონ ვიყავი ეს მე ვარ თვითონ ეს საბჭოთა კავშირიც და ის ისტორიაც და ჩემი ადგილიც იმ საბჭოთა კავშირში ჩემზე კარგად არავინ არ იცის მე ვინ ვიყავი და როგორ თანამას ნაფიქრი მაქვს ძალიან ბევრი იცით და როდესაც ასევე მოწმეები ვართ უამრავი რამის იმის რაც მოხდა 80-იანი წლების ბოლოს საქართველოში იგივე ის სამოქალაქო საშინელი დაპირისპირებების მთელი სერია ეს 90-იანი ეს ბანდიტური წლები 2000-იანი წლები იცით მაგრამ აქ ბოლოს აღმოჩნდება რომ ვიღაცა ვიღაცის მეგობარია თან ახლა Facebook-ზე გაჩნდა
რაღაცას ელემენტარულ რაღაცასაც კი რო წერ, აბსოლუტურად არაფრის გამო დედას გაგინებენ და ისეთ რაღაცებს წერენ, მათ შორის ქალბატონები ხანდახან უფრო სასტიკები არიან, რაღაცა აი აღწერენ ხოლმე ეს შუა საუკუნეური ინკვიზიციას, როგორ უნდა დაკიდო ფეხები და რაღაც ათალო რაღაც ხორცები რომ ძალაუნებურად ჩერდები რა და აღარ გინდა არაფერი. და ისტორია ეგ არის სიმართლეს შენი წარსულისთვის თვალებში ჩახედვა. ეს რომ არ მომხდარიყო გერმანიაში, ხო? მათ რომ არ შეეძლო ნებისმიერი გერმანელი, კიდაც ფრანგი, რომლის ბაბუა კოლაბორანტი იყო ან ნებისმიერ სხვა ქვეყანაში, ის გესაუბრება, ეს იმას გეარნიშნავს, რომ იმას ზულს ბაბუა და თავისი ოჯახი და რაღაც, მაგრამ ნუ ეს ისტორია, ეს მისი ისტორია და ჩვენ ცხოვრებაში არის კარგიც, ცუდიც, საშინელებაც. ეს არნიშნავს იმას, რომ ბოროტები მაინც ადამიანის ხვები არიან და შენს ოჯახში არ შეიძლება. ჩვენ გავაგრძელებთ საუბარს ამ მიმართულებით. მცირე სარეკლამო ჭრაზე გავალთ და კვლავაც პაატა ქურდაძესთან ერთად დაგიბრუნდებით. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. დღის კოდი კვლავ პირდაპირ ეთერშია. შეგახსენეთ, რომ ჩვენ საუბრობთ ისტორიაზე და ჩვენი სტუმარი კი გახლავთ ბატონი პაატა ქურდაძე. ეხლა რეკლამის დროს ჩვენ საუბრობდით, სწორედ მინდა რომ გავაგრძელოთ ეს საუბარი. საუბრობდით ადამიანებზე, რომლებსაც უნდა მივაწოდოთ ისტორია, ხომ? და სხვადასხვა წყაროთი ვაწოდებთ, თუ ვუკვეთავთ, თუ ვნახულობთ. არის თუ არა ყველა მზად, რომ ნახოს სიმართლე? არის თუ არა ყველა მზად, რომ მიიღოს სწორი ფაქტები და უნდა არსებობდეს თუ არა თუნდაც ფრუსტრაციისგან და უნდა იყოს თუ არა. ყველა ამერიკა რომ კენედის ისტორია ვიცოდეს, როგორც არის ისე? ესე ის რომ ჩვენ ამერიკაზე ცოტათი რომ ისმართ არ გვინდა, ის რომ ჩვენ ამისთვის მზად არ ვართ, ეს თუნდაც ჩვენი ყოველდღიური ცხოვრება გვიჩვენებს ამას, იმიტომ რომ აი ეს ილუსტრაცია ახსენეთ ეს ისტორიას, რომ ისტორია არ არის მხოლოდ ეს რაღაცა წარსული, რომელიც რაღაც ვიგონებთ და რაღაც, ხო? ეს ძალიან სოციალური მომენტი, ყოველი ჩვენი წუთი, ყოველი დღიურობა ისტორიად იქცევა, ხო? ძალიან ბანალური ჭეშმარიტებაა ეს და ამას ძალიან ბევრი სოციალური ასპექტი აქვს, ვიცით, ეთიკური ასპექტი აქვს ბევრი. ჩვენ სამწუხარო, ძალიან სამწუხარო, ამას არანაირი არც ირონიით ვამბობ, არც ნიშნით, რომ ამას ძალიან განვიცდი, დარწმუნებული ვარ, ყოველი თქვენთაგანი ჩვენ ისიც კი ვერ ვისწავლეთ ერთმანეთს დისკუსია, ვერ ვისწავლეთ საუბარი და ერთმანეთის მოსმენა, როდესაც რაღაცაში არ ვეთანხმდებით და რაღაცა სხვა ინტერპრეტაცია გვაქვს. და ხა თქვენ წარმოიდგინეთ, როდესაც ისტორიული ინტერპრეტაციების ერთმანეთთან ჭიდილზე საუბარი, იქ შეიძლება ომი დაიწყოს უბრალოდ. და ეს რეაქციები ხა არ აღწერენ. ანუ პრინციპში მიუძღარი ისევე იმავე ხა ილუსტრაცია ახსენეთ. მე ყოველთვის კი რა თქმა უნდა, რატომაც არა, ერთ ეს თვითონ ილუსტრაცია ცუდი სიტყვა გამოაშკარავებას ნიშნავს რაღაცა ბოძზე. არავითარი ილუსტრაცია აქ არ ამგონ და ყოველთვის ფიქრობდით, თვითონ კი ამის წინა აღვდგი ვარ ან მეშინია ან ჩემი რომელიმე წინა პრისან რაღაც, უბრალოდ იმიტომ რომ საზოგადოება ამის მზად არ არის. ეს ილუსტრაცია ეს გახსნა აბსოლუტურად ყველაფრის, რაც შენახულია ხანდახან, არ ვიცი ჩვენ ვიმსახურებთ თუ ვიცით თუ არა, შემდეგ აი ამის გადამშრალება და მართვა საკუთარი, იმიტომ რომ დიდი ძალიან დიდი შესაძლებლობა იმის, რომ ეს გადაექცეს შანტაჟის, საბოტაჟის და ძალიან სერიოზული კონფლიქტების წყაროთ, რომ ბაბუა შენი ის იყო, ეს იყო, ის იყო. ხა ეს რო გააკეთო, იგივე წერა გერმანია ვახსენე და სხვა ქვეყნები, გეტყვის კი ბატონო, იყო, რა თქმა უნდა, იყო, იმა იცის რომ იყო და შეგუებულია ამ აზრს და ბოდიშიც მოხდილი აქვს და ყველაფერი, მაგრამ ნუ ჩვენთან მიცვალებულზე არ კარგს ამბობენ ან არაფერს. და როდესაც ეს მიდგომა არის, აქ უკვე სიმართლეზე ლაპარაკი, რომელიც შეადგენს ისტორიის საფუძველს. ხო, წარმოუდგენელია. ისტორია არ არის ზუსტი მეცნიერება, მაგრამ ცდილობს რომ იყოს, ხო? აი მივედით ზუსტად იქამდე, რომ შესაძლებელია პრინციპში ისტორია იყოს ზუსტი მეცნიერება. მე მინდა რომ კონკრეტულად ვისაუბროთ ახლა გუშინდელ დოსიეზე. ყველას მინდა მოუწოდო რომ გადაახვიონ და ნახონ არაჩვეულებრივი წინა სიტყვაობა მქონდა ბატონ პაატას. იმით ვარ ამბობ ამას, რომ აქ ხართ უბრალოდ მართლა მოვიხიბლეთ და მართლა ხელახლა უყურეთ.
მეორე ძალიან საინტერესოდ დანახული რამდენიმე წუთში და მოთხრობილი ზუსტი ფაქტებით. აი ამას გულისხმობ, როდესაც აბსოლუტურად ზუსტი შეიძლება იყოს ისტორია. კატინის ტრაგედიის შესახებ არ ჩვეულებრივი როგორ შეიძლება ითქვას ამ ფილმზე, მაგრამ ნუ მართლაც რომ ფაქტები დაწყობილი ძალიან სწორად და ძალიან შთამბეჭდავად გაკეთებული ფილმი, რომელიც ერთი კვირის განმავლობაში პირველი არხის მაყურებელს შეუძლია რომ კვლავ ხილოს ჩვენს სხვადასხვა პლატფორმებზე. Სწორედ აი ამ ტრაგედიის გარშემო და თქვენს წინა სიტყვებაშიც ამბობდით გუშინ არსებობს აი ეს შემოდის თამაში, რამდენად არის მზად ვთქვათ საზოგადოება და რომც იყოს მზად მე რა ხო უახლესი ისტორიის ფაქტი რომელიც ტრაგედია რომელიც ატრიალდა კაზინში 10000ობით პოლონელი ჯარისკაცი სტალინის და ბერიის განკარგულებით დახვრიტეს თუმცა სწორედ იმ პერიოდში როდესაც ნაცისტური გერმანია უნდა დამარცხებულიყო და ამისათვის გაერთიანდა რუზველტი, ჩერჩილი და სტალინი, გადაწყვეტილება უხეშად შეიძლება ითქვას მიღებული იყო რომ ეს ისტორია არ გაესაჯაროებინათ, არათუ არ გაესაჯაროებინათ, არამედ ზედმეტად კიდევ გაეჩუმებინათ კიდევ ეს ხალხი და თვითონ თავად პოლონეთის მაშინდელი ხელახლა დაღიერებული პრეზიდენტიც ამას თანხმდება იმისათვის რომ გადაარჩინოს თავისი ერი მთლიანად. ანუ რამდენიმე ფაქტორ შევეხე, აქ არის ერთი ის რომ გინდა სიმართლის ოდნა, მეორე არის ის რომ რაფასად მიიღებ ამ სიმართლეს, როგორ მოიპოვებ ამის შესახებ სწორ ფაქტს და იქ ფილმში ნახავთ თქვენ რომ რამდენიმე ეტაპი გაიარა ამ სიმართლემ, ჯერ იყო რომ ნაცებს დააბრალეს, შემდეგ იყო რომ ვითომ გაურკვევლობა მოხდა და განთავისუფლეს ეს პოლონელი ჯარისკაცები საერთოდ თავის ოჯახებთან ერთად და ბოლოს კი ვითომ აღიარა საბჭოთა კავშირმა რომ ეს მათი ჩადენილი იყო, მაგრამ არავის ამაზე პასუხი დღემდე არ უგია სიმართლე რო ვთქვა, ხო? ანუ რამდენი ეტაპი უნდა გაიაროს ამ სიმართლემ და შემდგომ, როდესაც ვიცით ეს სიმართლე რას უშვებით ამ სიმართლეს? Რას უშვებით ამ სიმართლეს? ეს კარგი სიტყვაა, საერთაშორისო სიმართლე არც იჭმევა და არც ისმევა, ხო? რაღაც უბრალოდ იცი, მაგრამ ადამიანი ისეა მოწყობილი, რომ მას ეს ჭირდება ისევე როგორც აკვები და სასმელი. ყოველ შემთხვევაში ლტოლვა აქვს ამისთვის, ჩვენ გვჭირდება ვიცოდეთ სიმართლე ჩვენი წინაპრების, ჩვენი მშობლების, ჩვენი წარსულის შესახებ, თუნდაც ეს მტკივნეული იყოს ძალიან. ის რაც თქვენ ახლა მოყევით, ეს არის დამამტკიცებელი იმის, რომ ეს კრიტიკა, რომელიც ქარცეცხლით ჩვენ თავზე დავატეხეთ ქართულ საზოგადოებას, ეს არ არის ჩვენი ნოუ-ჰაუ, ქართული ნოუ-ჰაუ, ეს ძალიან ბევრჯერ მომხდარა ისტორიაში. როდესაც აი რაღაცის გამო რაღაცა იჭკმალება, ხო, ძალიან ბევრი მომენტია ესეთი ისტორიაში, რომელიც გვიან გამოაშკარავებულა, იგივე თუნდაც აი ეს კატინის საშინელი ისტორია 50 წელიწადი დასჭირდა ამ ისტორიას, რომ ის ბოლოს და ბოლოს კი თითქოს ყველა მიცოდა, ეს ბლეკაუტი, ბლეკაუტ ნიშნავს ამ თემაზე არ ვლაპარაკობთ, რომ ყველა ვიცით რომ ეს საბჭოთა კავშირმა გააკეთა, მაგრამ მოდი ამაზე ნოვილაპარაკებ იმიტომ რომ ეს ასეა საჭირო დღევანდელ გეოპოლიტიკურ ეტაპში. ძალიან ირონიული მომენტი არის, ცინიკური, როდესაც ფილმში სტალინი ამბობს, სწორედ აი ამ პოლონეთის პრეზიდენტს ეუბნება, სახელი ამომივარდა. იმედია აქ არ ვიჩხუბებს. იმედია ახლა ტერიტორიულ მთლიანობაზე, საზღვრებზე არ ვიჩხუბებს. მაგრამ ცინიკური რა არის, იცით, ერთ-ერთი მომენტია თეირანში, ვისაც ვინც ვერ შეძლო ყურება ფილმის უბრალოდ ეტყვი რომ ეს ცნობილი თეირანის შეხვედრაზე როზველტი, ჩერჩილი, სტალინი, ჩერჩილმა სტალინს წარუდგინა იქ ასანთის გარდაცვალების პოლონეთის ხელახლა გადანაწილები, სასკვე ბოლოსკენ მიდის მეორე მსოფლიო, მეორე ფრონტი იხსნება უკვე წინ არიან წასულები მოკავშირეები და პოლონეთი ხელახლა გადაინაწილეს რიბენტროპ მოლოტოვის შემდეგ, პრინციპში პოლონელებს სრულის ამოძვალიებთ, იმის რომ ძალიან აწყენები იყვნენ
არადაცისკოს ისე არის გაკეთებული ეს ყველაფერი და ისე მოილაპარაკეს თუ დაეხმარნენ ჩერჩილი და რუზველტი სტალინი სამგადაცოტილებაში რომ პირქით პოლონეთი დაასაჩუქრეს ტერიტორია. მაგრამ ერთი ისეთი მომენტია რომ ეს რუზველტის თხოვნა სტალინის მიმართ რომ ძალიან თხოვა არჩევნებამდე არ გაახმაურო თვითონ სტალინიც კი დაიბნა რომ ეს ამბავი არ გაესაჯაროვებინა სანამ ამერიკაში არ იქნებოდა არჩევნები ახლდებოდა საპრეზიდენტო და რუზველტს არ უნდა და ხმები დაეკარგა იმით რომ აი სტალინ ისევ თავიდან გადა ისე ძალიან ცინიკური ეს გრძელდება ეს დღესაც აი ამიტომ დავიწყე აი ამ მიმართულებით საუბარი მინდა რომ პოლიტიკური ვაჭრობა გეოპოლიტიკურ ცინიზმს დავარქმევდე ამათ თქვენ ბევრად ახალგაზრდები ხართ ვედრემე მაგრამ ჩემი თაობის ადამიანები ძალიან ბევრჯერ უბრალოდ მოწმეები ხდებით ხოლმე ამის იმიტომ რომ პოლიტიკა ძალიან პრაგმატული რამ არის გეოპოლიტიკა თუ მეტეს ყოველთვის ვაკეთებთ იმას რაც გვჭირდება აი ძალიან მეცინება ხოლმე ჩვენ რატომღაც ეს ინფანტილური დამოკიდებულება ეს არ გაქრა საქართველოსში რომ ეს ჩვენი პოლიტიკოსები განსაკუთრებით როდესაც მათ რაღაცა პრობლემა ექმნება თავიანთ კარიერის რომელიღაც ეტაპზე უცებ იწყებენ რაღაც ბრჭყალებში სნობობას რომ აი სარკოზი ჩემი ძმაკაცია, ტრამპი ჩემი ძმაკაცია, ბაიდენი ჩემი ძმაკაცია და ეს თითქოს ითვლება იმათ რომ ნუ ეხა ტრამპი რომელსაც მე არ ვიცი ვაფშე საერთოდ ძმაკაცი ყავს თუ არა ან რომელიმე მათგანს და რომ ეს საქმეები აი ძმაკაცობით აი ძმაკაცობა იყო გუშინ თეირანის კონფერენციაზე რო უყურებდით ხო შეიძლება რომ ჩერჩილი, სტალინი და რუზველტი ძმაკაცები ყოფილიყვნენ ან თუნდაც ჩერჩილი და რუზველტი ეგეც რაღაც პრინციპში ფილმის ფაქტები ისება ეს რომ ძალიან მარტივი რამეა და ყველამ ვიცით რომ პოლიტიკა ძალიან პრაგმატულია როგორც გარე და დიდი პოლიტიკა ისე შიდა პოლიტიკაც კი აი ჩვენს პოლიტიკას ახლა ფაქტიურად ცხოვრობთ აი დუგილში ხო პოლიტიკურში და ყველას უკვირს რომ აი ხალხს ერთად რა უნდა ხო და მე აბსოლუტურად არ მეკვირს რა უნდათ რა ბოლბოლ სტალინი და ჩერჩილი თაძმაკაცდნენ რაღაც პერიოდში ჩერჩილი რომელმაც მთელი ცხოვრება კომუნისტებთან ბრძოლას შესწირა და კომუნისტების მთავარ ლუციფერთან იყო ჩახუტებული და დაიბარა ჩერჩილმა პოლონეთის გაქცეული გასაცოდავებული პრეზიდენტი და მას უთხრა რომ ახლა ჯობდა მისი სიჩუმე იმისათვის რომ გადარჩენილიყო ყველა არის ძალიან ცუდი მოსასმენელი მე უბრალოდ მგონია მაგრამ იცით რა დავფიქრდი უბრალოდ თუნდაც ფილმის ყურების დროს და აი სამი ასანთის შემთხვევაში ჩერჩილის გადანაცვლება ამ ასანთის ტერიტორიის რაოდენობას არამცირებდა პოლონეთისას ჩვენ შემთხვევაში ეს მესამე ასანთი საერთოდ გვიქრება არა ეხლა ამ ეს ცოტა კარიკატურული გამოვა ეხლა აი ამ ხელა მასშტაბის გეოპოლიტიკურ შედარებები რომ გავაკეთოთ ხა არ მინდა არც ჩვენს სპეციალურად გავაკეთე კარიკატურული შედარება და პოლიციურ კოალიციას და ხელისუფლებას შევადარებ რა თქმა უნდა ამ დიდ კოალიციას მეორე მსოფლიო ომის მაგრამ მე უბრალოდ მგონია რომ აი კატინის შემთხვევაში გაცილებით გულდასაწყვეტი ის კი არ არის რომ იმ მომენტში ჩერჩილმა რაც გააკეთა და რუზველტმა რო თქვეს რომ ჯობე ხა გავჩუმდათ იმიტომ რომ სასორზე დევს ან მსოფლიო უნდა გადარჩეს და ან უნდა ვთქვათ რომ სტალინი ლუციფერია და ამით დავამთავროთ ყველაფერი და ჰიტლერი დაიპყრობს ყველაფერს ხო ну ჭირდებოდა უბრალოდ სიტუაცია სასურ ცუცა და ცუც შორის ცუდე აერჩიეს მაგრამ აი შემდეგ უკვე რაც დაიწყო მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ხო რომ ვერაფრით ვერ მიაღწია პოლონეთმა იმას რომ ეს ეღიარებინა მსოფლიო თანამეგობრობას ეს მე ცოტა ესე გეხამუშება კერმეხამუშება აი ამას მეძახი ზუსტად ცინიზმს თორე ის რაც თეირანში მოხდა ეს გეოპოლიტიკურად გამართლებული იყო მოგწონს თუ არ მოგწონს, ასე იყო საჭირო რა. პოლონეთს მაგერო საქართველოს რო ყოფილიყო და ყოფილა საქართველოს ხშირად ესეთ სიტუაციაში, უახლეს ისტორიაშიც კი და ეხლაც ვართ, ხო? როდესაც რაღაც ამიტომ თქვი რა ჩვენ შემთხვევაში ის მესამე ასანთი საერთოდ ძალიან ესეთია რა, ძალიან პრაგმატული, ძალიან სამწუხაროდ ნუ აი მას უნდა შევეჩვიოთ და ეს ეხლა წეღარულა და რატომ უნდა შევეჩვიოთ? ან თუ კი უნდა შევეჩვიოთ თამაშის წესებია ეგეთი და შენ თუ და მიგონებს აი პრაგმატულ სიმბოლები ან ის დიდი ლიდერები მაინც საბოლოო ჯამში ეს ესე დალაგებული ყველაფერი ხო? ყველაფერს ხო? ანუ არაფერს არაფერი აზრი აღარ
ესევე ხა შენ თუ შეგიძლია რომ პატარა საქართველო პოლიტიკური ეთიკის და ურთიერთობების იმხელა რევოლუცია მოახდინო რომ ყველაფერი შეცვალო რაც ამდენი საუკუნეა დაგროვდა კი ბატონო მაგრამ მე რაღაცა ძალიან დიდი რისკი მგონია ეს უბრალოდ ესეა მიღებული უბრალოდ უნდა შეეგუო იმ აზრს თავი არ უნდა მოიტყუო რომ იმის გამო რომ შენ რაღაცა კარგი ტიპი ხარ და ეგ კარგად დახვდი და ქუჩაში დროშები დაუქნიე ვიღაცას ან შეაგინე ან რაღაცა ქენი ამის გამო აქ არაფერი არ ხდება არავითარ რის მაკაცობა და რა ის დაკალობა და რისი მეგობრობა ნუ ეგ არის ეთიკაა ჩვეულებრივი ურთიერთობის ხო ამიტომ გონია რომ სანამ არ მიხვდებით უბრალოდ რეალურად შეფასება უნდა ვისწავლოთ თავი არ უნდა მოიტყო და მე მგონია რომ აი უბრალოდ ჩემპიონები ვართ თავის მოტყუების რა აი რაღაცა გვინდა დავაჯეროთ საკუთარ თავს აი ვძალადოთ საკუთარ თავზე დავაჯეროთ ისეთი გულუბრყვილო რაღაცეები რასაც არ ვიცი ნუ აი გვინდა ჩვენ თავს დავაჯეროთ ის რაც გვინდა და რაც გვაწყობს თან რაღაცა ვძალადოთ ამის დაჯერებაში და უბრალოდ უნდა ვიცოთ სოფლე ძალიან პრაგმატულია აგერ გადახედეთ უკანასკნელი რაც იყო რამდენჯერ მოხდა მე საფრანგეთში რომ მომიწნე რომ გადავედი საცხოვრებლად, მაშინ იქ იყო გარბაჩოვის ბუმი და საკუთარ ოჯახშიც კი ჩემი ოჯახი ფრანგები არიან დასასვენებლად რომ მივდიოდით ხოლმე, იქ ის კამათებდა გიჟდებოდნენ ამ გარბაჩოვზე და მე რამდენჯერაც შევეცდებოდი ხოლმე რომ მეთქვა რომ გარბაჩოვს მე მგონი ყველაზე მეტი პოლიტპატიმარი ყავდა და იყო გარბაჩოვის პერიოდში საბჭოთა კავშირში არც მისმენდნენ რა იმიტომ რომ ეს იმიტომ გარბაჩოვი აწყობდათ მათ იმ პერიოდში გარბაჩოვი მათთვის იყო აი ჩვენი ნაძირავა ეს ნიქსონის ცნობილი ფრაზა რაც სადამ ჰუსეინთან ჯერ მე ჩახუტებულები იყვნენ მერე საწყალე სოროდან გამოაძვრეს იგივე კადაფი სულ 2-3 წლით ადრე პარიზში ელისეს მინდვრებზე კარვები გაშალა და იქ რაღაცა ლამის კარბაჩოვს კითხეს აგვიღწერა მდგომარეობა როგორია თქვენ თქვენო და ერთი სიტყვით და პასუხი იყო კარგად და ორი სიტყვით კარგად არა ამიტომ და მგონია რომ ეს პრაგმატულობა უბრალოდ შენი მხრიდანაც როდესაც სხვას აღეთქვა, აღიქვა პრაგმატულად, შენ თვითონ პრაგმატული ხდები და უკვე შედიხარ აი ამ წესებში, ამ თამაში, არც თავს იტყუებ, არც მოსახლეობას არ ტყუებ, რომელიც მერე მოტყუებული გთხოვს იმას, რაც მოატყუე, თუ რა მოსახლეობას არ აქვს იმის არც დრო და არც საშუალება, მე თვითონ ჩვენთან რომ საკუთარი თავის აი ეს სერიოზულ აღზრდაზე იმუშაოს, შენ იმიტომ ხარ პოლიტიკაში, იმიტომ გენდობიან, რომ წესით რასაც იტყვი უნდა მე უნდა ჯეროდეს რომ შენ ჭკვიან თუ რამის მე საქმე არ აქვს შენი საქმე ეს პროფესიონალი ხარ და ხა შენ თუ მე მატყუებ და თვალებს მიხვევ და მეუბნები რომ ის ჩემი ძმა კაციო და ხა ჩავალ და იქ თუ მე რაღაცა ჩავაწყობ და გამოგვიგზავნეს 5G იმას შოკოლადს ვუსურებ ჩვენს ქვეყანას მაქსიმალურად ობიექტურ ყველაფერში საჭიროა პრაგმატულობა და პრაგმატულ პოლიტიკოსებსაც მოქალაქეებსაც და ასთავარია ვუსურებ ჩვენ სახელმწიფოს კლიანობის აღდგენას და ძალიან უნდა აწიოს ზევით თავი და არ ძალიან უნდა დახარო რომ პირდაპირ უნდა უყუროთ ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ მალე დოსიეს ფორმატში ვიღილავთ ახალ დოკუმენტურ ფილმს როგორ გაერთიანდა საქართველო და ვიცი რომ ძალიან საინტერესო ფილმები გველოდება მომავალ კვირებში ასე რომ აუცილებლად ყოველ სამშაბათს უნდა უყუროთ პირველ არის არტის ბაზარზე არტ ბიგ მარკეტი არტის და ისო გვესტო რაც და უცებად განვიხილოთ დეტალურად. ყოველ შემთხვევაში ეს ფილმი აუცილებლად ყველამ უნდა ნახოთ, გაქვთ შანსი რომ ერთი კვირის განმავლობაში ნახოთ კატინის ტრაგედიის შესახებ მართლაც რომ ძალიან შთამბეჭდავი და დასაფიქრებელი ფილმი. დიდი მადლობა პატ ქურდაძე, სიმონის რომ ჩვენი ერთგული სტუმარია. დიდი მადლობა ნატალია, დიდი მადლობა ჩვენს მაყურებელს. ძალიან გთხოვთ, გაიკეთეთ პირბადეები, გაუფრთხილდეთ საკუთარ თავს და თქვენს გარშემო ამ ყოველს. რა თქმა უნდა, ხვალ ხის კოდი კვლავ 5 ნახევარზე პირველი არხის ეთერში.